უცინარო მოგესალმებით, მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ტელეკომპანია პოსტივის, რა თქმა უნდა, და ეთერშია ძალიან საინტერესო საქართველოს ეროვნული ლიგა, ელიტარული ელექტრონული ლიგა, სადაც პლეიერები ერთმანეთს FIFA 21-ში დაუპირისპირდებიან. ეს არის რიგით მეორე საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი, საქართველოს ეროვნული ლიგა. პირველი ჩემპიონატის ჩემპიონი ლადო ონიანი დათუნა ხურცლავას დაუპირისპირდება სწორედ დღეს, სწორედ აქ. და თქვენ გეძლევათ საშუალება ამ ყველაფრის ხილვის, ისუსაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ტელეკომპანია პოსტივის, რა თქმა უნდა. საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაცია წარმოგიდგენთ რიგით მეორე საქართველოს ეროვნულ ელიტარულ ელექტრონულ ლიგას, სადაც 16 პლეიერი იყრის თავს, 16 პროფესიონალი პლეიერი იყრის თავს, რაც იმას ნიშნავს, რომ გვექნება ძალიან კარგი სეზონი, ძალიან კარგი სისტემით და სისტემაზე ორიოდე სიტყვით მინდა მოგიყვეთ. არსებობს ორი ჯგუფი, წითელი და თეთრი ჯგუფი. წითელ ჯგუფში არის 8 პლეიერი, თეთრ ჯგუფში არის ასევე 8 პლეიერი. როდესაც დამთავრდება ლიგის პრინციპი, ჩვენ გვეცოდნება 4 პლეიერი წითელი ჯგუფიდან და 4 პლეიერი თეთრი ჯგუფიდან, რომლებიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან პლეიოფის რეჟიმით. და საქართველოს ეროვნული ლიგის რიგით მეორე ჩემპიონი ჩვენ გვეყოლება სწორედ ფინალის სახით. ახლა კი კონკრეტულ ამ მარცხზე გადავიდეთ, რომელსაც თქვენი მონამორჩილი ლევან გოგორელიანი წაუძღვები უკვე ტელეეთერით, რაც შეთვის ძალიან დიდი პატივია, რადგან ეს ზოგადად არ ვიცით საქართველოში პირველად, არა მარტო საქართველოში, მე მგონი ევროპაში პირველად, და არა მარტო ევროპაში, მე მგონი მსოფლიოში პირველად არის ესეთი ნამ, რომ ტელეეთერით გადაიცემა ელექტრონული ფეხბურთი და მით უმეტეს ლიგის პრინციპი. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ გრძელი სეზონი გველოდება საქართველოს ეროვნული ლიგის რიგით მეორე ჩემპიონი სწორედ ფინალის წესით, სწორედ ივნისის თვეში გამოვლინდება, რაც იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ გრძელი სეზონი გველოდება. და საინტერესო ამავე დროს მინდა გითხრათ, აქვე მინდა დავძინო, რომ რა თქმა უნდა ჩატარდება საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაცია აუცილებლად აპირებს და გეგმაში აქვს საქართველოს თბილისის თასი 2020-21-ის ჩატარებას. ამაზე ორი აზრი არ არის, ამაში რა თქმა უნდა აუცილებლად ჩავატარებთ და იდევ ექნება იმ ახალგაზრდებს საქართველოს ეროვნულ ლიგაში მოხვედრის შანსი, რომელსაც ძალიან სწურიათ ეს ყველაფერი. მინდა გითხრათ, რომ წინა ჩემპიონატი, წინა საქართველოს ეროვნული ლიგა მოიგო ლადო ონიანმა, რომელსაც ახლა ჩვენკა ხელმარცხნივ ხედავთ. ლადო ონიანი მარცხენა კუთხეში, სწორედ მას ხედავთ, ჩემპიონს, მოქმედი ჩემპიონი საქართველოს ეროვნულ ლიგას. ნუ მას ტრიპლეტიც ეკუთვნის, მან მოიგო თბილისის თასი, შემდეგ მოახერხა საქართველოს ეროვნული ლიგის მოგება და მოახერხა სუპერთასის მოგებაც. მან შეძლო და თბილისის თასი 20-20-ის გამარჯვებული სუპერთასში და ამარცხა და ნახოთ ახლა როგორ დაიწყებს მისი პირველი თამაში, როგორ იქნება საქართველოს ეროვნულ ლიგაში. დათუნა ხურცილავა ძალიან ნიჭიერი, ძალიან წარმატებული პლეიერია. მან საქართველოს ეროვნულ ლიგაში, წინა ეროვნულ ლიგაში დაიკავა მე-5 ადგილი. საკმაოდ კარგი შედეგები აჩვენა მთელი ჩემპიონატის განმავლობაში და ახლა ყველაფერი იწყება თავიდან. რა თქმა უნდა, ყველაფერია მოსალოდნელი, ეს უკვე FIFA 21-ია. განსხვავებული ყველაფერი ყველაფერი და ყველას შეუძლია თავი წარმოაჩინოს. მინდა გითხრათ ასეთი რამ, რომ წინა საქართველოს ეროვნულ ლიგაში მონაწილეობდა 14 პლეიერი და 2 პლეიერმა უბრალოდ დაკტოვა, ჩამოკიდეს ჯოისტიკი კედელზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, და შემოგვიერთდა 4 პლეიერი თბილისის თასიდან, პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე ადგილოსნები. მესამე და მეოთხე ადგილოსანმა გუშინ გამართეს თავიანთი მატჩები, გუშინ დაიწყო საქართველოს ეროვნული ლიგა, გამართა 2 მატჩი წითელი ჯგუფიდან და 2 მატჩი თეთრი ჯგუფიდან. ამ მატჩების ხილვის საშუალება თქვენ ჰქონდათ ინტერნეტით საშუალებით, სოციალურ მედიის საშუალებით, ისტრიმებოდა საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაციის page-ზე ეს თამაშები, კი ბატონო, და იყო ძალიან საინტერესო თამაშები, უხვი არ ვიცი, ძალიან ბევრი გოლი გავიდა. ხოლო დღეს თქვენ გაქვთ საშუალება იხილოთ კიდევ სამი თამაში, იმიტომ რომ ერთი თამაში გადაიდო, რადგან ლევან ბეგალიშვილი იმყოფება თვითიზოლაციაში იმყოფება და აქედან გამომდინარე ვერ მოახერხა საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაციაში მოსვლა და სტრიმის წარმოება. აქვე თვითიზოლაცია ახსენეთ და აქვე მინდა ყველას მოგიწოდოთ, რომ დავიცვათ ის ყველა წესი და კანონი, რომელსაც ჯანდაცვის ორგანიზაციები გვეუბნებიან, რათა ყველამ ერთად დავამარცხოთ ეს უხილავი მტერი და შევძლოთ ჩეულ რიტმში ცხოვრების წარმართვა. დაიწყო ცხოვრების წარმართვა და გაგრძელება, რა თქმა უნდა, ყველას მოგვენათ რა ის
რჩეული რიტმი რაც დედამიწაზე არსებობდა და ცუდია რომ ასეთი რამე მოხდა, თუმცა ჩვენ ახლა მოცემულობა უნდა ავიღოთ, მოცემულობას პირდაპირ უნდა შევხვდეთ, არანაირი თვალის დახუჭვა ამაზე არ გვაწყობს, არ იქნება კარგი და უნდა შევეგუოთ ამ ყველაფერს, უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ დავამარცხოთ ეს პანდემია. კარგი, დავანებოთ ახლა ამ ყველაფერს თავი, გადავიდეთ უშუალოდ თამაშზე, სადაც ძალიან საინტერესო ვითარდება მოვლენები და მიაგიხსნით რატომ. მარცხენა მხარეს, ანუ წითელ ფორმებში არის ლადონიანი და ლადონიანი აი ეს დაიწყო თამაში, ბურთი უჭირავს. ეს ძალიან ნიშანდობლივია, იმიტომ რომ ანუ ისევე წარმატებით და კარგად თამაშობს ფიფა 21-ს, როგორც თამაშობდა ფიფა 20, ფიფა 19 და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. 18-საც ძალიან კარგად თამაშობდა, უნდა ითქვას. 17 არის ყოველთვის საუკეთესო წლები, შეიძლება ითქვას, იყო მონაწილეობა თბილისისთვის და მალევე მოახერხა და გავარდა თბილისისთვის და აქ პირველი მომენტი ლადონიანის ერთ აქ რა მოხდა, არა, აი დობურთი არასწორად მოიქცა ახლა ლადო შეტევის დროს, აბა მოიტას თუ არა ბურთს და თუნდა ხურცლავა ვერ მოახერხა ამოტანა პირველი მომენტი და ბურთზე ბენიედერ მიასწრეს, რა თქმა უნდა ბენიედერმა შემდეგ დაიბნა, ისე კვლავ დათუნა ხურცლავა შეცდომას მოჰყვება ეს იერიში, მოდის მედი კარგი პასი რა შორტი დარტყა და მე-12 წუთზე ლადონიანმა თავისი შეტევა გოლად აქცია. კი ბატონო, 1-0 წინ გავიდა ლადონიანი, დაწინაობა ეღიმება ლადონს, ეღიმება დათუნასაც პრინციპში და აბა ნახოთ რას მოახერხებს ახლა დათუნა ხურცილავა, ახლა მისი ჯერია. პირველი 13 წუთი აკონტროლა სიტუაცია ლადონიანმა, აკონტროლა ბურთიც და მოახერხა ბოლოს სასურველის შედეგის მიღწევა. კი ბატონო, მან შეძლოდა გაიტანა ბურთი პირველ 13 წუთში. აბა ნახოთ მე თან შემადგენლობასაც გაგაცოთ. ახლა რეშფორდი არის ბურთი, დათუნა ხურცლავა უტევს დე იონგი ლუკას მოურას, კარგი პასი ლუკას მოურა არის საჯარიმოში. აბა ნახოთ რას მოიქნება, ლუკა პასი გააკეთა და რეშფორდი კვლავ არ გამოვიდა, ეს პასი აღარ გავიდა და ლადონიანმა ჩაიგდო ბურთი ხელში პირდაპირ მნიშვნელობით ხელში, რადგან სწორედ აუტით შემოიყვანა ბურთი თამაში ბენიედერი. აბა ნახოთ რას მოიქნება ბენიედერი, არაფერი ისეთი მენდი უკან, ვარანი ისევ დაიწყო ბურთის წელაობა ლადონიანმა. სისოკო რეშფორდზე გააკეთა პასი, ლადონიანმა მიიღო რეშფორდმა, უკან დაუგორა სისოკოს, უკვე ამოიწია სისოკომ ამ მომენტისთვის ბენიედერის კარგი პასი, რეშფორდი კიდევ ერთი დაყმა, არა ეს დაყვა უკვე დაუბლოკეს დათუნა ხურცილავას მცველებმა ლადონიას. მაქსიმი ხურცილავა უტევს რეინალდომი, დე იონგი გაიშალა შეტევა მარჯვენა ფლანგიდან ლუკას მოურა, რომ მოძრაობა ერთი მეორე დაბზრიალდა, დემბელე მოძებნა რეინალდომი, კვლავ მაქსიმი, ნახოთ აბა მენდი, კვლავ მაქსიმი, მენდი კარგი იყო თითქოს, მაგრამ ეს ბოლო პასი არ ვარგოდა ძალიან. სემედო მაქსიმი კარგია, თუმცა ეს პასი არ გავიდა. შეცდა გადაცემაში ლადონიანი, პატარა ისეთი მომენტი იყო, არეული მომენტი იყო, ორივე პლეიერმა ბევრი შეცდომა დაუშვა. ახლა კარგი შეტევას ახორციელებს დათუნა ხურცილავა, ნახოთ რა იქნება. ვეინალდუმი არ გაგრძელდა, აი ახლა ნახოთ, არა ეს პასი არ გავიდა, თორე კარგი იყო, შენიერი იყო, სადა ორჯერ ზედიზე დათუნა ხურცილავა დასარტყმელ პოზიციაზე გასვლა, თუმცა ბოლო მომენტში ძალიან კარგად ითამაშა ლადონიანმა. აქ კი კვლავ დაკარგა, ხო გვარდნა ყვითელი ბარათი შეიძლება ვნახოთ, არა როგორსაც დაინდო ლადოც და სისოკოც დაინდო მსაჯვა, ხო დათუნამ ჩაიგდო ბურთი ხელში, აკონტროლებს სიტუაციას და აბა ნახოთ დასარტყმელ სიტუაციამდე თუ მივა მისი ეს შეტევა. არა, ბოლო მომენტში კვლავ კარგად ითამაშა დაცვაში ლადონიანმა და შემოიყვანა მეკარი. ოუ სისოკო იწყებს თავის გუნდის იერიშს, ლადონიანი გადავიდა მეტოქს ნახევარზე, გადავიდა ისევ თავის ნახევარზე. სისოკო, აბა ნახოთ რა გაგრძელება იქნება, აბა ნახოთ ვინ არის წინ, არა სემედო კარგია, სისოკოს გაუგორა ისევ ბურთი, წინ ვინ არის, არავინ. მაქსიმი მიიღო მაქსიმალურ ბურთი, ისევ სისოკო, ისევ მაქსიმი,
ავანახო კარგი პასი ბენიედერი ერთიც მოძრაობა, მაგრამ არა, გომესი ძალიან კარგი თამაშია და თავს ლამამ ახლა. მე კარე ედერსონ ჩაერთო საქმეში. გომესი ო ფრთხილად თამაში აქ საჭირო, ფრთხილად აიტანა ბურთი და აბა მეორე სართულზე შვენიერია, მეორე სართულზე მოიგო რაშფორდმა, გადასარევი კარგი იყო. საფი კონჩეტევა შეიძლება და გამოსულიყო, მაგრამ არა, რაღაც დააკლდა და თუნდაც იმისათვის რომ კონჩეტევა ეწარმოებინა. მილიტაო მარჯვენა ფლანგზე გადაატვა სემედოს. სემედო როგორც ხავს ორივე პლეიერს ყავს, ასევე ორივე პლეიერს ყავს, ორივე პლეიერს ყავს დემბელე. რეინალდუმა მიიღო ბურთი, კარგია. კარგად აწია ახლა დაცვის ხაზი ლადონიანმა, აღარ მისცა სტრაფად განვითარების საშუალება, შეტევის განვითარების საშუალება ლათუნა ხურცილავას, თუმცა ინარჩუნებს თქო უნდა მეთქვა ლათუნა ბურთს და ამ დროს დაიკარგა. აბა ნახოთ როგორი იქნება ლადო შეტევა. 53 წუთი მიმდინარეობს და მარცხენა ფლანგი და უნტევს მენდი. ვალვერდე ისე მენდი კარგია, ჯეჯერობით კარგია, ისე ვალვერდე. მენდი ვალვერდე. სისოკო. რაღაც ახალია უკვე. კარგი პასი გაკეთა მაქსიმი, არ არის თამაში გარეგნობის როგორც ჩანს, ეს ფუნქცია მეორე, მესამე, რაღაც ჰოპ. კარგი პასი გააკეთა ბენიედერი. შემოტრიალა და დააკვირდებ ერთი და თმა და უბლოკეს. ბენიედერს თუ დაეშვა მიიღო მუთი და თმა. ანუთა, მეფე, უზე, ანუ ონენს მეორე გოლი. შეცდომა და თუნდაც ხუთს და აიხედავთ რა დროს გაუშვა და თმა გოლი. თავდებოდა პირველი ტაიმი. ორი დარტყმა ლადოს, ორი გოლი, როგორც დავინახე. ნული დარტყმა დათუნას, ნული გოლი. აბა ნახოთ რა გადანაცვლებს ექნება ადგილი აქ. საინტერესოა. აბა ნახოთ. მეორე ტაიმი იწყება ლადოს უპირატესობით 2-0 წინარი ლადონიანი. წინარი ლადონიანი და საკმაოდ დამაჯერებლად თამაშობს ახლა, სიმართლე უნდა ითქვას. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ რა მატჩის დასრულებისთანავე თქვენ გელოდებათ ძალიან საინტერესო მატჩები, სადაც თბილისის თასის მოქმედი ჩემპიონი აჩიკო კობაიძე შეხვდება ანდრი დუგლაძეს. ეს ერთი მატჩი, მეორე მატჩი კი იქნება საქართველოს ეროვნული ლიგის მესამე ადგილოსანი გიორგი გოგოლი დაუპირისპირდება თბილისის თასის ვიცე ჩემპიონს ირაკლი მორჩაძეს. ამ კიდევ ორი მატჩის ხილვის საშუალება გექნებათ ტელეეთერით ზვირფასო ტელემაყურებლებო. გადაიდო მატჩი ნიკა ასათაშვილსა და ლევან ბეგალიშვილს შორის, ძალიან დასანანია და რა თქმა უნდა ამ გადაგებულმა საუცილებლად შემოთავაზა საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაცია. 2-0, 55-45-ზე ბურთის ფლობის პროცენტი ნიშნულს ხედავდით ახლა თქვენ ტიტრი ნახეთ. აბა ნახოთ როგორი იქნება ლადონიენ შეტევა, რომელსაც ჯენსონ მარტისი გამოიყანა სტადიონზე, მოედანზე უბრალოდ და ახლა ათამაშებს სწორედ იგი ბურთს უჭირავს ბურთი ლადოს. ეს ძალიან კარგად გამოსდის მას, გამოსდიოდა ყოველთვის და დემბელე. ვალვერდე. ატალი ჩემოსულა სტადიონის მოედანზე რა დავანებო თავია სტადიონზე ხო შემოვიდა. იბატონ ვინ არის ეს? მარტინსი. ლავლადო უტევს. შენიერი კომბინაცია ბანახტოს მოიწევს მარტინსი საჯარიმოშია, შევიდა გამოვიდა საჯარიმოდან უკან დახია თავიდან იწება ლადო შეტევა. ვალვერდე მიიღო ბურთი საჯარიმოს მისადგომებთან, კარგი პასი გააკეთა დემბელე, ეცოზაობა მეორე და დაუფარეს. ყველას დაუფარეს დარტმა რეშფორდის გარდა, თუმცა რეშფორდსაც მოახერხა ერთხელ რეშფორდს დაუფარა და თუნდა ხუცლავა. გამალებით იცავს თავს და თუნდა ხუცლავა, მაგრამ შეტევაშია გასაკეთებელი საქმე კიდევ ერთი და პარაშორდის და მესამე გოლის გატანა მოახერხა 62 წუთზე ლადონიანმა დამაჯერებელი. საერთოდ კითხვის ნიშნის გარშე დატოვა ახლა ეს თამაში. ზოგადად გადაწყვიტა ამ თამაშის ბედი ლადონიანმა. მე არ მეგულება მსოფლიოში ადამიანი, რომელსაც შეუძლია ლადონიანს 62 წუთი და 3 გოლი შემოაბრუნოს. არ ვიცი ასეთი რამ იმას თუ შეუძლია მსოფლიოში. აბა ნახოთ დათუნა მოიქნევს თუ არა, გაიჯახუნებს თუ არა კარს დღევანდელი მატჩიდან, რადგან იგი აგებს ახლა მატჩს და ერთი გოლიც
პრესტიჟის გოლი ჭირდება ნამდვილად დათუნას. კარგი შეტევა არის შორდი, როგორცაც რეშორდი. მოთხოვნადი ფეხბურთელია, რადგან ორივე პლეიერს ყავს. და ჩვენ ნახავთ შემდეგ შემადგენლობასაც შეიძლება მათაც ყავდეთ, არ არის გამორიცხული. დემბელე მიიწევს წინ. დემბელე მოთხოვნადი ფეხბურთელი წინა ფიფაშიც იყო, ანუ ფიფა 20-ში იყო. ფუტოტშიც საკმაოდ ხშირად წყალობდნენ მას პლეიერები ატალი. ასევე მინდა შეიძლება თქვა ატალზეც. მაქსიმი კარგად ზრიალებს აკედიგი შემოტრალებს ძალიან კარგი შეტევა შეიძლება გამოიტანოს ეს ცოტა კარგია. კარგი იყო და ბოლო მომენტში ძალიან ცუდად იმოქმედა დემბელე. თილადონიანი. და იონგის პასი არ გავიდა. კვალადონიანი უტევს 72 წუთი ჯელსონ მარტინს იმარცხენა ფლანგი. კარგია. 1.60 მშვენიერი გადასარევი აბა ნახოთ. იბატონო კარგია რეშორდი შევიდა საჯარიმოში. გაგძელება ო თული გზა არჩია ძალიან. თვალსაც შეიძლება არ ქონდა, მაგრამ ეს ძალიან რთული იყო, ძალიან რთული იყო და არ გამოვიდა. არ გამოვიდა საპორტ ჯამში, მაინც არ გამოვიდა. აბა ნახოთ, ცვლილებს აქვს ადგილი როგორ ჩანს. აბა ნახოთ, კარგი თამაშები გველოდება წინ და ეს თამაში საინტერესოა, როგორ დამთავრდება. მინდა შეგახსენოთ, თო ლადონიანმა პირველ საქართველოს ეროვნულ ლიგაში, ანუ წინა წელს მოახერხა და ყველაზე მეტი გოლი გაიტანა საქართველოს ეროვნულ ლიგაში. ასევე მას ეკუთვნის რეკორდი, რომ ყველაზე ნაკლები ბურთი გაუშვა და ეს არის ჯერჯერობით ყველაზე საუკეთესო შედეგი, ნუ პირველი ლიგა იყო გასაგები. აა კიდევ ერთი და 4 გოლის გატანა მოახერხა მან პირველ შეხვედრაში. მოახერხა 4 გოლის გატანა, რაც იმას ნიშნავს, რომ ლადო აპირებს კვლავ, რომ ის ტრადიცია შეიძლება ასე ითქვას, რომელიც დაამყარა წინა საქართველოს ეროვნულ ლიგაში, რომ ყველაზე მეტი გოლი მას ყოლა გაშვებული, უნდა გააგრძელოს და არც აპირებს გოლის გაშვებას. საკუთარ კაში ესეც ბევრ ამაზე მეტყველებს, რა თქმა უნდა. რთულია, ძალიან რთულია ლადოს წინააღმდეგ თამაში, უხულესია და ისეთი კარგი პლეიერი, როგორც ათმა ხუცლავა, ათმაც კი ვერ ახერხებს მის წინააღმდეგ რაიმე ღირებული შექმნას მის კართან. შექმნას რაიმე ღირებული, დაარტყას კარში, რაიმე თუნდაც მოიპოვოს პოზიციური უპირატესობა. არა, ძალიან რთულია ყველაფერი ამის გაკეთება ლადონიანთან. მე შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ საქართველოს ეროვნული ლიგის პირველ ტურია, წითელი ჯგუფის წარმომადგენლები ქვეყნიან ერთმანეთს, კარგი შეტევა არის, ყველა და უკეთ შემედო, კარგი ჩანაფიქრი იყო, კარგი, მაგრამ არ გამოვიდა. პირველი ტურის მატჩებს უყურებთ, წითელი ჯგუფი არის, წითელ ჯგუფშია როგორც დათუნა, ასევე ონოც, ასევე წითელ ჯგუფში არის ნიკა სატაშვილი და ლევან ბეგალიშვილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ნიკა სატაშვილი და ლადო ონიანის დაპირისპირების ხილვის საშუალება გვექნება ჩვენ. ეს ძალიან კარგია. ხოლო ამ მატჩის შემდეგ დაიწყება უკვე თეთრი ჯგუფის წარმომადგენლების შეხვედრები, რომელზეც უკვე გესაუბრეთ, სადაც თბილისის ტასის ჩემპიონი აჩკო კობაიძე შეხვდება ადრი დუგლაძე მოქმედი პროპლეიერია, რომელიც წინა წელსაც მოღვაწეობდა საქართველოს ეროვნულ ლიგაში და ასევე იქნება თბილისის ტასის ვიცე-ჩემპიონი ირაკლი მორჩაძე, რომელიც დაუპირისპირდება საქართველოს ეროვნული ლიგის მესამე ადგილოს, ან გიორგი გოგოლს. აქ კიდევ ერთი შეტევა ლადონიანის. ვაბერდე შევიდა საჯარიმოში. გამოვიდა საჯარიმოდან. უკვე დააგორა პასი ატალი. ატალი ბურთი, ატანტალი. ტიტლიკანა ტანტალი გადააწოდა რაშორდი. უკაცრავად რაღაცები მოიფიქრე და რაშორდი დაამთავრა სამკრატო. აა იქნება კიდევ ერთი თქმა. დებელ ერთი ფუძა ჰობობობობარ. არა, დამთავრდა ამით. მადლობა ორივე პლეიერს ასეთი კარგი თამაშისათვის, სანახაობის სამდენი გოლისთვის. ძალიან დიდი მადლობა ლადოს, უგოცავ გამარჯვებას და ჩვენ გვექნება საშუალება, რომ გოლები ვიხილოთ. ალბათ გვექნება ამის საშუალება, რომ ვიხილოთ მატჩში გატანილი გოლები. 4 გოლის გატანა მოახერხა ლადონიანმა, სწორედ რეშორდით. ეს არის პირველი გოლი აშკარა შეცდომა იყო დაცვაში. დაახლოებით შეცდომა დაუშვა დაცვაში, აი ეგ კიდევ როგორ უყურადღებოდ დარჩა რეშორდი და მანაც ახლო დისტანციიდან მოახერხა ზუსტი დარტყმა. ნუ ლადონს არ გაუჭირდებოდა ამ დისტანციიდან გოლის გატანა. აქაც ნუ აქ ნაკლებად დანაშავი ამ გოლში, ალბათ დაახლოებით რაღაც რეკუშეტ მიუნდა ბუდი ალბერტეს ალბერტო მიქე პასი გადაწყდა რეშორს და შემდეგ მოახერხა ლადონ გოლის გატანა. ეს მესამე გოლია უკვე. ძალიან კარგი იყო აქაც სახეთ რა კარგი ერთი მოძრაობა და დარტყმა. ეს შესანიშნავი იყო
ამ დილას და ესე მეოთხე გო. კარგი, გადავერთოთ ნენო რა ჩვენ შემდეგ შეხვედრაზე. უბრალოდ ლადოს პირველ სამი დღე ჩაიწერა აქტივში და ცითელ ჯგუფში მოექცევა ცხრილის სათავეში.